ფული უნდა ეს ჯეტია ხუჩი და დღევანდელ ვიდეოში უნდა მოვინახულოთ ჩვენი პაული, რომელიც დამსწრებული ყოს Black Mamba-ის საიდუმლო ბუნკერში და ამ დროს იქ დაკითხვა მიმდინარეობს, რომელსაც ის რა ქვია იმას რიკო პუერტო-რიკო აწარმოებს. მოკლედ, ჩვენი CS:GO უფასის Lamborghini-ით ეხლავე წავალთ. სხვადასხვა გეტოზე ახალი უბანი აშენდა და მაგასაც მოგანახულებინებთ. რა ქვია? ბრონქსი. ბრონქსი ხო არსებობს? ხო და გეტოზეც არსებობს უკვე რა, არანაკლებ კრიმინალური უბანია ეგ. ნუ ეხლა ხო რა. ავუყავთ ეს ვიდეო ეხლავე 10,000 ლაიქზე დააჭერეთ აბა წითელ subscribe ბოლოს რომ ხვალვე გამოვიდეს მომდენო ვიდეო. სამწუხაროდ გუშინ ორი ვიდეო არ დაიდო, ვერსოს ვერ დაიდება, იმიტომ რომ წინა ვიდეო არასულ 10,000 ლაიქზე. ოპა, ვიღაცას ნახე რა კაი ჰურაკანი ყავს? ქალაქში ახალი ბანდა არისო ჩამოსული იძახია. არ ვიცი, მაგრამ ჩვენ მტრები არ გვაკლია. ოჰ, უყიდია მწვანეებს ემრვა. ცისფერი ემრვასი დადიან, მაგრები არიან რა. გამატარე ძმა. მოკლედ აი ესეც აგერ ახალი უბანი, რომელსაც ბრონქსი დაარქვეს და არ ვიცი რატო, მაგრამ პრინციპში კი რაღაც გეტოური და ბრუკლინური რაღაც ისეთი ისა აქვს რა, იერი უახშენი. ყილა ცოტა. და წავედი ახლა რაც შეიძლება მალე მივიდა იმათთან რა, რა ქვია იმას, პაულთან, რომ გავიგო თქვა ბოლო-ბოლო სად არის იჯის საცოლეა ესეც შეუღებიათ. კაი, მალე მივიდეთ რა. კაი ხო მივიდეთ მალე და რაც შეიძლება მალე დაუბრუნოთ იჯის საცოლე, თორე დეპრესიაშია უკვე ბიჭი, თან პაულთანაც არ ვაკარებთ რა, როგორც წინა ვიდეოში გელაპარაკეთ, გამოკეტილი უყავს იქ ცალკე. ვა, ლესტერი მირეკავს თო. გისმენ ლესტერ? ბიჭო, თქვენთვის სიახლე მაქვს. რა ასო სიახლე გაქვს ბიჭო ჩვენთვის რა ხდება? მისმინე, ქალაქში რაღაც ახალი ბანდა არის, ხო იცი? ბიჭო ვიცი, მაგრამ რომელი ბანდა ვერ გავიგეთო? XO. XO? ხო, XO ქვია მაგათ ბანდას. ვა, რა საინტერესოა. და მისმინე, რატომღაც შენ Rolls-Royce მოგპარეს, ეგეთი Rolls-Royce დადის მაგათი ლიდერი. რა? ხო და ის ახალი დასახლება რო გაიხსნა ბრონქსი ხო იცი? ვიცი? ხო და მაგათი და ჩალი-ჩარია რა და მანდ არიან, მოკლედ მანდ უნდა ეძებო, მანდ დაბიჟავებენ ხოლმე. როს ლოპარაკო ბიჭო? ლესტერ უეჭველი იცი? ხო, კამერებში ვამჩნიე რომ ეგ Rolls-Royce დადია. კაი, ჩემ საქმეს მიმხედავ და გავუვლი აბა ერთი მაგ დასახლებაში. დავაი მიდი არ გადადო, თორე მოედებიან ეგერი ყველაფერს. დავაი მიდი. ამდენ ლაპარაკში სად შემოუხვიე მეც არ ვიცი და რა ახალი ბანდა რა XO, არა X კი და 0 კი კიდე თო. X კი და 0 კი არავინ ვერ მჯობნის და ვარახე მაგათ რა გვინდა მთავარი მოთამაშე. კაი, მოდი ახლა ეს ჩავაყენო ჩვენს ბაზაზე, რომელიც ულამაზესი ალბათ ყველა დამეთანხმებით ესე ჩადიხარ დაბლა. ფრთხილად ამას მანქანები აკლია და დღეს ალბათ ჩემს Rolls-Royce-ას დავიბრუნებ, იმიტომ რომ ვიღაც XO-ს ლიდერი რატომ უნდა დადიოდეს ჩემი Rolls-Royce-ით. წამო აბა ერთი ვნახოთ სიჯი. მაგარ დეპრესიაში იქნება რა. რა უყო ეხლა ამ ხელა ბიჭია ცოტა თავს და გაუმკლავდეს თუ არა და მე ამ პაულს ვაჭმე მერე ამას აგერ აი ვაჟას შიათან. აი სიჯიც ეგერ არის. რა ვაჟა. სიჯი გელაპარაკება გიშლის ნერვებ. დაიცა. ეს იმედია პაული არ არის აქ თო. იმედი მაქვს ის რაღაც ჩონჩხი ადრე რო იგდო ეგ არის და პაულის ახალი ის არ არის მან ჩონჩხი ჩაგდებული და სიჯი. მოხვედრით არაფრის მაგნისებო. ბიჭო, ანუ ეს ჩონჩხი იმედი მაქვს პაულის არ არის, ხო? არა, რატო იმედი გაქვს? მე მიშვით ბიჭო, მაგასა ვერაფერი ვერ ათქმევინა იმ რიკომ თო. მე მიშვით ორ დღეში. ჩემი ცოლი ამდენ ხანს უნდა ყავდეს გატასებული ამას თო. დაიცეთ კიდევ ვერაფერი ვერ ათქმევინა რიკო? ვერა, ჩემი და მეც ვეუბნები რომ მე მიშვი მეთქი რა. ხო იცი რომ შენ რომ მიგიშვეთ მაგას არ მოხდება. და რა ხო დაფიქრდე მე რაღაცებზე ხლა მაგასა რომ მიგიშვა და შემოგაკვდეს ეხლა ეგ მე სად მივდივარ თო რანაირად ნახავ მაგ გოგოს. ნუ ეგეც მართალია. აი წავალ მე ვნახავ ერთ დავილაპარაკები აბა. მიდი რამე ათქმევინე თორე უკვე ავიჭრები და აგერ ვაჟასაც შია. ოხ მოკლედ რა მოკლედ სანამ პაულს ნახავ მანამდე გეტყვით რომ თუ ამ საახალწლოდ ვინმე Samsung-ის შეძენას გადაწყვეტ თქვენთვის ან საჩუქრად შეიძინეთ მხოლოდ ოფიციალურ პარტნიორ მაღაზიებში. ოფიციალური პარტნიორი მაღაზიების სია შეგეძლიათ ნახოთ Samsung Georgia საიტზე და არავითარ შემთხვევაში არ შეიძინოთ სხვა ნებისმიერ მაღაზიაში, იმიტომ რომ ერთი რომ არ გექნებათ ოფიციალური გარანტია, მეორე რომ თუ აიდა გარანტია დაგჭირდათ, აუ ჩემი ეგეთ ვლაპარაკობენ ისინი ვერ წამე. თუ გარანტია დაჭირდათ არ მოგემსახურებათ სერტიფიცირებული Samsung-ის ოფიციალური სერვის ცენტრი და ვერ ისარგებლებთ ტრეიდინით და პლუს თქვენი სმარტფონი გეცოდნებათ რომ არ არის შექმნილი ჩვენი რეგიონისთვის და არის სადღაც დუბაიში ან რაღაც ჯანდაბაში აწყობილი დაშლილი გადმოწყობილი და მოკლედ არანაირი გარანტია არ გაქვთ იმის რომ თქვენ ყიდულობთ გარანტირებულად ახალ და ორიგინალ სმარტფონს. ოკეი, აბა ვნახოთ. ფრანკლინ ბიჭო, სანამდე აპირებთ აქ ჩემს გაჭირებას? რეკო არ იძახის არაფერს? არაფერს არ იძახის. მოკლას აპირებთ, მიდით მონკალით აბა. მოკლედ რა ეხლა, პაულ, მართლა არ გვინდა შენი მოკლა, ანუ სიჯის ვაჩერებთ, იცი როგორ აი სიჯი რო შემოვიდეს ეხლა აქ. სიჯი ვინ არის? აი მის შეყვარებულია იმ გოგოს, ვინც გაიტაცეთ, ეხა აღარ იცი, არა სიჭი ვინ არის. გავიტაცეთ არა ის, წამოვიდა თავისი ნებით რა. პაუ, ნახე, აქ რო ჩამოდის ახლა თქვენი ხალხი და იღებთ რაღაც ბიზნესებს, გასაგებია ეგ ყველაფერი, მაგრამ ყველა რო თავს არ დაგიხრიდათ, ეგ ყველაფერი ხო კარგად იცოდით, არა? აჰა, ყველა თავს დახრის ჩვენ წინაშე. ბიზნესების 97% უკვე ჩვენია. თქვენი არა, ანუ ვიღაც შენიანების, თორე შენი უკვე არაფერი აღარ არის, შენ აქედან გახვალ არ გახვალ, კიდე კითხვის ნიშანი არის, მან დიდი დასმული რა. თუ არც გავალ აიტარდი მე რატომ შერიგებს მოვალ ცხოვრებაში, ფეხებზე მკიდია. იმ გოგოს მისამ არც ხომ მაინც არ გეტყვით. ერთს გეტყვით რომ ამ ქვეყანაში არ არის. ვიცი სად გიყოლებათ ეხლა რუსეთში ხო? რა მნიშვნელობა აქვს მაგას? მაინც არ გეტყვით მისამართს. ბიზნესებსაც ვერ დაიბრუნებთ. მე მომგავ გაგიღებენ ჰაერში ჩამორნებ ვერტალიოტებით, ვერტფენებით და ყველაფერით გადაგივლიან. მეხამე ძებენ ჯერ კიდევ მშვიდად არიან, მაგრამ ჩემი ბოსი რომ ყველაფერს გაიგებს, ის არ დაწყნარდება. და ვინ არის აბა შენი ბოსი? ვაფშე გამიყვანება მაგასა კონტაქტზე. ბავშვები ხართ ჯერ თქვენ აზზე არ ხართ არაფრის რა. აზზე არ ვართ არაფრის, რომ გატაკებ ეხა ამ ბიჭას განახებ რის აზრზე ვარ. არ მაინტერესებს ბიჭო, გასხმოვინებ თუ ის აქ. კაი, გაცი, რიკო, არ უჩქაროთ რა. ამის ტელეფონი გავიღოთ. აუ რა კაცები ხართ ბიჭო, ჩემი ტელეფონი აიღეთ ეგ უწყვეტ არ ნახოთ. ბიჭო, თქვენ ეგ დებილი ხო აიგონია? ჩვენი რუსული დაჯგუფება, ა? ჩვენ ბიჭო ყველაფერი წინას არ გვკათვლი. კაი, ფრანკლინ, გავანებოთ ამას თავი რა. ეგდოს აქ არც საჭმელი ვიცით არც არაფერი. არც საჭმელი ვიცით არც არაფერი და იტყვის ყველაფერს რა. სიგარეტი მაინც მომაწევინეთ რა. აგიხატავ სიგარეტს, მაგ ანებე რიკო თავი კაროჩი ამას რა. არ წახვიდეთ რა, მელაპარაკეთ მაინც. წადი ძმა თავი გამანებე, მოკლედ რა კაცია რა. აზრი არ ეხლა ამის წამებას რა, მართლა არაფერს არ ეტყვის, ეს ჯობია რომ აი ბუნებრივად ვაწამოთ ისე რომ ანუ არც საჭმელი მივიცეთ, არც სასმელი მივიცეთ, არაფერი რა და არც კონტაქტი არ ექნება არავისთან და ბოლო-ბოლო ანუ ეგეთ მდგომარეობაში რო იქნება იტყვის რა სად არის რა ამ სიჭის შეყვარებული და ჩვენ კიდე წავიდეთ ერთი ვნახოთ ვიღაც XO რომელი ბანდაა. სიჭის არ ვიტყვი ხლა არაფერს გავეპარებე აქედან. ჩაფიქრებული იდგეს იქ. პიკჩი გამომყვება რა და მაინც არ მაქვს ახლა ამ მომენტატურში ამდენი კაცი ჩავისვათო, მაგრამ პრინციპში ამ მომენტატურით რატო წავიდე ახლა იქ ამას აქ დავტოვებ იქიდან ხო ჩემი Rolls-Royce წამოსაყვანე მეყოლება. წავალ სიჭის ცოტას გამოვიყვან რა ვასროლინებ და ცოტა მდგომარეობიდანაც გამოვა. Black Mamba CS:GO ფასზე სიჭიც 1 2 პიკჩიც აქ არის. და თითოეული Black Mamba-ელი თუ გადახვართ კომენტარებში აპენულ ლინკს და გაივლით რეგისტრაცია CS:GO ფასზე. საჩუქრად მიიღებთ ერთ რენდომ კეის უფასო, სადაც ნებისმიერ ფასიანი სკინი შეიძლება ამოგივიდეთ. ერთი სეტიდან დაწყებული ბევრი. რა გინდათ ეს ისა მიმათხრებთ რა, აბა რა XO რა ბანდა არის რა, მაგე გამჭირვებია ჩემი საფიქრალი მაქვს უკვე 1000 რა. წამო ბიჭო ნოტირი ხარ რა, ეხლა აქ ვინმეს მანქანა უნდა მოუტეხოთ, იმიტომ რომ ფიზიკურად ვერ წავალ ეხლა აქედან მეორე მანქანით, კი არა და ჰურაკანით კი არა და ავენტადორით ფიზიკურად ვერ წავალთ აქედან და აგერ აყენია რაღაც, მაგრამ ესეც ორკარიანი მეღადავები. ესეც ორკარიანი რა იყო ბიჭო, ოთხკარიანი, არავის არაფერი არ ყავთ. აი მოდის აგერ პრინციპში რაღაც. ავიღოთ ეს იარაღი. გადმო რა ჩემი ძმა რა, გადმო. ზემეტი საუბრის გარეშე. დავაი გადმოდი. ოპა, იმენა შუღზე მიადო ტიპს რასაც ქვია. დავაი მოხი ეხა აქედან. რა კაი კომფორტულია? Chevrolet Volt-ი. შენი რა დადის რა? და რა დასახლება გაიხსნაო რასი დახდი? ბიჭო, რაღაცა ბრონქსი რა, აუ იცი და შენ რაღაც ბრუკლინელი და რაღაც ნიუ-იორკელი ბანძები გადმოვიდნენ აქეთ. და ჩვენ არ გვიცნობენ? ფაქტია რომ გვიცნობენ, იმიტომ რომ პირდაპირ ჩვენი მანქანა მოიპარეს და ჩვენთან დაპირისპირება უნდათ ეგრევე. ყველა დაუპირისპირდე ჩვენს. აი ეგრე კიდე კაი ხა ცოტა გამოვიყვანე და ვახ ჩემი. ლორენცის მანქანას დავარტყი მაინც და მაინც. ამ მანქანით კაია, თან ვერ გვიცნობენ ეგრევე. კაი, ესეც აგერ მაგათი დასახლება და ეს რა ლოკაცია გამომიგზავნა ლესტერმა? უეჭველი მანქანის? უეჭველი მაგ მანქანის ლოკაციები გამომიგზავნა. აბა ესე შევუხვიოთ აქ და გადმოვიდეთ ფეხით რა გინდა ბიჭო, კაი დასახლება კი აი მე რაღაც განგსტერული. ცოტა სხვა ვაიბი მეეცა აშკარად ეხლა ჩვენს თამაშს. ბიჭო, კაი დასახლება კი მომწონს. აბა აქეთ შევიდეთ, არა, აქედან ვერ შევდივართ, იქიდან არის როგორც ჩანს შესასვლელები, დახურული და დალუქული არის ყველა ეზო რა იყო, თო ყველა განგსტერი აქეთ გადმოვიდა საცხოვრებლად. რა შევით იარაღებით? არაფერს, მაგრამ რას ვიცავთ იარაღებით კეტოზე, აბა ეხლა ეს ტიპი ვინ არის? ძალიან მეცნობა. არ ვიცი, გავანებო თავი აქეთ ჩამოვიდე GPS-ი აქეთ გვიჩვენებს ჩვენ მაპს, კი არა და მანქანებს. აქ ჯერჯერობით არაფერი. რა იყო ძმა, რანაირი დასახლებები აქვთ აქეთ გაკეთებული, თო? ლესტერმა უეჭველი. ოპა. ჩვენი Rolls-Royce-ი, თო? ჩვენი Rolls-Royce-ი და ვიღაცა ტიპები არიან. რა არის ეს, ურუსიც, თო? წამო აბა ერთი პირდაპირ. პირდაპირ დავუშვათ. არა ბიჭო, ეხლა ამათ აქ ველოლიავები. ვინ არის ეს დიდასმიცო? იარაღი ჩავიდოთ. ბიჭებს გაუმარჯოს. ა, ეს ვინ არის? გამარჯობათ, რა კაი დასახლება გაგიკეთებიათ აქ, ა? Black Mamba? გაბედეთ რომ მოსულიყავით აქ ბიჭო? ვინ ხართ ბიჭო თქვენ? XO გაიგებდი ალბათ ჩვენს შესახებ. კაი როლს როის იკითხავ შენ? ჰა, ჩემი ოროსი არ მოგწონს? კი და ორივე ჩემთვის მინდა და ოპა! წამებში თო. ზედმეტი სროლის და ერთი ტყვიას არ მოხვედრია მაგის გარეშე თო. დავაი, ჩავჯექით ეხლა დაჯი როლს როისში ვიღაცები მოდიან, მაგრამ დაიცა, ვის გავექცეთ თო, ვიღაცები მოდიან ჩვენს დასა ხოც ოპა. ვიღაც მესვრის ბიჭო. ოპა, აი აგებ ხედავ ერთს, მოდი აქ, მოდი. ნახე შენ აქ ბრონქსზე რა სროლებია ტყდა. აგერ კიდე ერთი. აგერ მეორე. კიდე სად არიან? ოპა, რა იყო? აუ დამჭრეს ჩემი. აა, გამოვიფარე. უკენა ვიღაც მოდის კიდე აქ. ავიყვანეთ აგერ ეს. ძალიან კაი. მარტო პოლიცია დარჩა. წამო აქ ავიდეთ, ცოტა ხანი იქნებ პოლიციამ ვერ გვიპოვოს, თო. წამო ზევით. ვახ, შენი გადმოვარდი მესამე სართულიდან, მაგრამ არა უშავს. ეგ არის ბოლო სართულზე ვარ, იმედი მაქვს ვერ მიპოვიან რა. მიდი აქედან გაზღვევ. ეგ არის ვერ გიპოვეს, ძალიან კაი. ჩავედით ახლა დაბლა. აქედან პრინციპში კი ჩავხტები. მენა პარკურისტი ვიყავი და ერთი ორი ტყვა კი გაგვარტყეს, მაგრამ არა უშავს. ა ვინ არის აბა ეს ერთი? ეს არის როგორც ჩანს ამ XO-ს დამფუძნებელი თუ ვინ არის ესადო? წავათრიოთ? არ მოგდარა ხო? არა კაცო, ამას თავში ჩავარტყი, გაითიშა, ამასაც ჩავარტყი და ამ მარტო ამას მოხვდა ტყვია. გათიშულები არიან, კაროჩე ესენი გაიღვიძებენ მალე. წამომაშინ ისე როლს როისი წავიყვანოთ და უხსის მივახსნოთ მე. დავაი, წავედით დაჯექით. მაინც ახლა ცალ-ცალკე სიარული არ იქნება კაი, ახლა კი წამოვლენ ახლა ისინი ცალკე მანქანით, მაგრამ ჯობია რომ ერთად ვიყოთ, იმიტომ რომ ყველა ჩვენზეა გადაკიდებული ვაფშე. ესეც ესე, წავედით, გავიარეთ აქედან და დავაწექი. ეს დავკეტო უბრალოდ და ისე დაიკეტე, ეგ არის. დავაი, ჩავედით. ოპა, ცეცხლი. ოპა, ვახ, ეს ვინ არის? იასამისფერები თო? აი გავაჩერეთ აქ მაგა, აუ, მეხადავებით ჩემი. აუ ბიჭო, ძალიან ბევრი არიან თო, ავიყვანეთ. პროსტა რომელი არის სხვა მოქალაქე და რომელი არის ამათი ბანდა ვერ ვიგებ თო. აი ეგერ კიდე ერთი. ეგ არის. აუ რიკო იყოს ახლა აქ თავისი ბაზუკით. ბევრი არიან ძალიან. აუ აქედანაც მოდიან, უკვე ვეღარ გავიგე თო, საიდან ისვრიან. მოდი აქ, მოდი, ეს ავიყვანეთ. ეგერ კიდე ერთი, მეორე. ბიჭო, ძალიან ბევრი მოდის თო. აი კიდე ჩავცხრილეთ იქ მანქანაში. და ერთი მანქანა ხალხი დარჩა მგონი მარტო. აუ პოლიცია ცალკე თო. აუ, კაი რა ბიჭო რა. ჩვენი რა ბრალი აქეთ დაგვესწნეთ თავს. ამ კალაშნიკოვს ავიღებ და ამით ეგრევე ჩავატარებ ამათ. მოდი აქ. არ დამარტყა ძმა, არ დამარტყა, ჩემ საქმეზე მივდივარ თო. მოდით აქ, თქვენ გინდა ჩვენი ჩაცხრილვა რა. სო, ეგ არის. უცბად დავადუღეთ აქაურობა. ეგ არის, ერთი ლიმონკა შევუგდეთ. წავედით. ერთი, ორი და ორი კი არა, კაი ბლომატყუია კი გაგვარტყეს უკვე. დაჯექი, მოდით, როლს-როისგან უკვე რა არის დარჩენილი და სიჯი მალე მოგწევს ეგ კაცი თო. ეგ არის, სო, წავედით. სათორება. ახ, მოდით აკა, მოდით. ეს. ამათ კი მოვიცილებ ახლა საკმაოდ მარტივად. გაგრძელება იქნება მომდენო ვიდეოში და დააჭერეთ დაბლა წითელ subscribe ყლაკს და დაალაიქეთ ვიდეო რომ ხვალვე გამოვიდეს მომდენო ვიდეო და თუ 10,000 ლაიქზე, აუ, ტვინი გამებურყა.